კი. მოგესალმებით, ორი აზრი არაა, რომ ყველაფერი დაშინების მიზნით ტარდება, შეიძლება რამოდენიმე მართლა დამიჭირონ. რეალურად ასეთი არ უმსახურებთ, ერთი და მეორე კიდე ახალი შემოტანილი კანონია ჯერ ის არ არის, რა ქვია, შესული რა, გაოფიციალურებული ასე ვთქვათ, 15-ში უნდა შევიდეს რა, მაგრამ ასეთი სასამართლოდან არაფერია გამორიცხული, რომ დღეს ნებისმიერი რამ მოხდეს ჩვენ მივყავთ. ასევე დიდი ვარაუდით იმდენი ტექნიკაში აქვს, რაღაცა იქნება. ხო, მაგრამ მე რადგან უკვე ისედაც ორი თვეა ვერ ხმარობ ერთ-ერთ ბარათებს რა საბანკოს. ისა და ვერ ვიხდი ვესად ვერაფერს რა, თუ რამე მარტო ხელზე გადახდა კიდე თბილისის ტრანსპორტში არ არის როგორც მოგეხსენებათ. იმიტომაც იქიდან რა ქვია იმას. ამას ქვია სადგურის მოედანი, ხო, იქიდან მოვდივარ ფეხით. იმ საჭირო ადგილზე მეშინია მე ორი აზრი არა, მაგრამ უნდა გადავდახოთ ეს ყველა. დროებით იმედია მოვაგნებ 17 წუთში, იმედია მივალ 5 კმ/სთ მიწესვე მოძრაობა. დროებით დანარჩენს იქ გადავიდებ. შეიძლება ვერ მომიხერხებთ ეს გადაღება, რადგან კონკრეტულად პეიჯი არ მაქვს და არ ვარ ოფიციალურად ჟურნალისტი ან კამერამენი ან მსგავსი. რამით დაკავებული ოფიციალურად ხო და გავაკეთე ხალხს გადავიდე როგორანაირად მოხდება. ხო, დროებით. ეს ხალხი ვართ, აქეთ ნიღბიანები, აქაც ნიღბიანები და უკან მოდის რაღაც ძალიან ცოტა ხალხი ჯერჯერობით და მოყვება, აი რა ვიცი, უზარმაზარი არმია ნიღბიანების. უშველებელი რაოდენობა. ნატოს დროშა. რაღაც მარში გვიერთდება დიდი ვარაუდით უნივერსიტეტის. ნიღბიანების შემოსევა აზრზე არ ვარ, რა ხდება და რა სადგარბია. მადლობა. დავხატოთ. მადლობა. არ გამოვაჩინე საფრთხეების შემთხვევაში. ამერიკისა და საქართველოს დროში. მოსახეს. ხატვის ეს. ცოტაც. ეს არ ვიცოდი ამერიკული ვიყავი გასა. მეთქი სადა ამდენი ხალხი, აი სადა. და მიდის აი უსასრულომდე. კარგია, ნუ არა ვართ მაინც და მაინც 200-300,000 და ბევრი ვარ. ძალიან ბევრი ვარ და 100. აი კაც მე მგონი იმათი რაზმი მოდის. არ ვიცი. ძალიან ბევრი რო ვართ, აქეთ მხარეს ვიცი ხედავ. არა ეს ნიღბიანებიც ბევრი არიან ძალიან. დაჭერებია უამრავი ნიღბიანი მიდის უგულავა დაიჭირეს და კიდე რავი. სხვებს არ ვიცი, ძალიან სისასტიკე ხდება. ვერმა კაი კადრებით ამტენი.
ეხნა არის მარშზე გადასვლა რა. ამდენი ხალხის რო არ გავიჭირო. და პრობლემები რო არ შეგექმნას ბევრი რა, მარშზე უნდა გადავიდეთ. უამრავი ხალხი და მათში გარეული კუთხეებში განან და მანქანებსაც და ხალხსაც და რა ყველას აჩერებენ და გულავა დააპატიმრეს და კიდე რა ვიცი უამრავი უსამართლობა ხდება ამ თვითონ პოლიციელებისგან რა ჩამოცმული ნიღბიანი ნაბიჯვრებისგან კეთესად არ შემიძლია ვილაპარაკო 5 ლექსიკონი მაგ გადაღეჭილი კუთხეში ვიდექით კუთხეში ვდგავართ არ ვკეტავთ გზას აი რატო ასეთი როდო ვიღაცა უნდა დაიჭირონ ვიღაცა უნდა ცემონო აი ჩვენ უნდა დაგვერიცხოს ხელმას მეტი არა უნდა მისო არა ადამიანი უნდა მოემზადო და გადავიდეთ მსვლელობისთვის. ხო, არ ვიცი. აი ამბობენ რომ სასამართლოსკენ უნდა დავიცრათ. ცირედი ხანი იყო შეფერხება ფიქსის. ოღონდ თვითონ იმადგან იყო და არა ხალხის. დაჭერების ხვილად მოხდა. საერთოდ ხვილად. კიდე რაღაცა რაზმი დაემატა უზარმაზარი რაოდენობა. არ ვიცი ისევ დაჭერაზე მიიღავთ ესენი თუ რა ვიცი მსვლელობას აპირებს ხალხი და არა გაჩერებას ერთ ადგილას. უბრალოდ ნაბიჯვრები არიან რა, ეგაა ყველაზე მარტივი განმარტება მათი. სხვა არ ვიცი რა ვთქვა. რაზე გაიქცნენ აზრზე არ ვარ და სად გაიქცნენ არც ის. ხალხი აქედან იცლება რომ წავიდეს მსვლელობით. ხო, ანუ რაღა უნდათ ვერ ხდები. ჩვენი თუ აღწევთ თავისას რა, რაც უნდათ რომ ეგ ადგილი გაათავისუფლონ. ჩვენით მივდივართ მსვლელობაში, აი რაღაცო თამაშებია, იმიტომ რომ უბრალოდ რაც მეტი დაზიანებული და დაჭერილი იქნება, მით უფრო აწყობთ ამ ნაბიჯებს რა. ხელფასებისა და დანამატების სახით, სხვა მიზეზი არ მაქვს. რა კიდე რაღაცა ხდება ღმერთო, არ ვიცი. ნორმალური მისაღები ერთი სიტყვა არ მაგდა ენაზე. მობილური მქონდა გათიშული, ერთი ჯიგარი ადამიანი ვნახე. რუსია ეროვნებით, მაგრამ ქართულ მასზე მუშაობს. რა ქვია მაგას მედიაზე და ის მატენინებს ძალიან ელა იტენება 5%-ამდე ავიდა რაღაც 9 საათში ალბათ ცოტა ნაკლებში ხო და მოკლედ იმის თქმა მინდა რომ ნებისმიერ დროს შეიძლება გამეთიშოს მობილური და ნებისმიერ დროს ღმერთმა არქნას რაც არ გვინდა ხო აქ მოხდეს აი ზუსტად ამ ნაბიჯების ხელით
უკეთესი სიტყვები არ შემიძლია შევარჩიო 5 ლექსიკონი მაქვს კიდე ერთხელ გავიმეორდები გადაღიჭილი. უბრალოდ რასაც იმსახურებენ ეგენი სამუდამო ციხე არის მინიმუმი. მაქსიმუმ კიდე რა ვიცი, ყველას რაც თავში მოგვივა ლივნოს აკუტაგავას მოთხრობების საკითხვის შემდეგ ან კიდე უფრო უარესი, რასაც მასაც არ მოუვიდოდა თავში არასდროს, აი ესეთი რაღაცების რუსები არის. ვინც ჩვენ საწინააღმდეგოდ გამოდის. ნიღბით ან ნიღბის გარეშე, ფორმით ან უფორმოდ. შემოგზავნილი თუ დამბრბევი თუ საცემი თუ დამჭერი თუ ასე შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ არაფერს არ ვარღვევთ. ჩვენ გზაც არ გადაგვიკეტავს, რომც არ ყოფილიყვენ მაინც დიდი ვარაუდით ამდენი რაოდენობა შეიძლება გაგვერისკა და 9 საათით მაქსიმუმ არის. ამდენი რომ ვიყავით ეგაც არ ვიცოდი. სხვა მხარეს ვიდექ, რომ მოკლედ არ ვიმსახურებთ ამას და ამდენ არა ადამიანს, საერთოდ საქართველოს არ იმსახურებს ამდენ არა ადამიანს ფორმაში და ფორმის გარეშე და ნიღბით თუ ნიღბის გარეშე და ახლა ვემზადებით როგორც ჩანს სიარული სადამდე ზუსტად არ ვიცი, ერთი ვარაუდი არის რომ სასამართლოში. იქ რამდენი ხანი გაჩერდება ხალხი ეგაც არ ვიცი. რამდენ წუთში გამეთიშება მობილური ეგაც არ ვიცი. აი დროშა არის ჩემი თვალით ხედავ, მაგრამ აი გავწევ კარის იმიტომ რომ გამეთიშება მობილური ნებისმიერ დროს. ახლა სად არისთვის გამორბიან კიდე ეგაც არ ვიცი. რა ვიცი. აი კიდე ვიღაცები ემზადებიან რაღაცისთვის. მივდივართ ხო ჩვენთვის შეგვეშით რა. მივალთ იმ კუთვნილ ადგილამდე. სადგარბია. მერქმა არქნას გამე ახლა მივდივართ ემაზე კიბეზე ავდივართ. რა ქვია მაგას? სასამართლოსკენ გადავდივართ. ოღონდ რაღაც სხვა იმას ხიდს. აქეთან ხარესაც ძალიან ჩადგნენ უკვე. აუ ის ჩამოვა, რავი, იქით არ გადავიდეს, არ გადავიდეს ან რავი, ვინმე საეჭოს თუ ნახავ შეიძლება დაიჭირონ, არა და უმიზეზოდ საერთოდ. არაფერია გამორიცხული რა. ან შემძროებულად დავდივართ. და ალბათ ვიღაცა საუბრობდა, პოლიტიკოსი არ ვიცი, უამრავი კამერა აქვს წინ. და გზას გვიკეტავენ თვითონ ეგენი. პროგრამე პრობლემებიც მაგათმა შექმნეს გზაზე. ხო. ეშინი არ გამეთიშოს მობილური და გამიკაჭოს თბილისი არ და რუსთაველა. ეს კუთხეებში ესენი არიან. ომონივით ხალხი. აქეთ კიდე ჩვენ ადამიანები. მივდივართ სასამართლოსთან. იქიდან ალბათ პარლამენტთან ოღონდ ფეხით მეორე მივიყვანთ 18 კილომეტრს ფეხით. განარჩენი რავი. ტრანსპორტით ვინმე თუ წავა გავყვები სიამოვნებით. პატარა გაუგებრობა იყო აი იმ კუთხეში სადღაც. მაგრამ მეგონი მოგვარდა შეიძლება გაუგებრობა რა ანუ გადმოვიდოდნენ ალბათ ძალადობაზე, არ ვიცი, უამრავი კამერა, არც ერთი პოლიტიკოსი არ იყო, რატომ იყვნენ საერთოდ რაღაცის ყურადღების ქვეშ. ვარაუდია, არ ვიცი. რატო ხარ რაღაცა? ყველგან პოლიცია. ყველგან პოლიცია. თავისუფლებას ზიად ახსენე. ვაგრძელებთ მსვლელობას და ხანის შემცირებას.
აუ რატო აღარ არის? თავისუფლება მზია ამ აღლობელსო. იცოდეთ ისმის სხვადასხვა მესიჯები. ან მე არ მესმის გაჩვენე. რაღაც შეხლა შემოხლა ჩხუბია. არ ვიცი რა ჩანს რა არა ჩანს. უამრავი ნიღბიანი დგა. რაცემ გამოწევაა რაღაც ვერ ხდება. რამდენად შეიძლება ახლა ემბაუთან გაგრძელება გზის? არა რა ვიცი, ვეცდებით რა. ზოგი. რა ხდება კონკრეტულად ან რატო გაგწიეს ან კონკრეტულად რა მოხდა არ ვიცი. აი ერთმა თქვა ვაგრძელებით გზასა და რა მივყვეთ. არწუხელი. მადლობა. რამდენი არიან თან რა ტყუილა. მოდი ხართ ემბაუდამდემა მე მგონი აღარ ყავს აქ უკვე კორდონი და ექსკორტი და რავი როგორც არის და მოკლედ სახელმწიფო დაცვა აქ უკვე აღარ გვიცავს. ვითომ მიგვიცავდა რო რამე, მაგრამ მე მგონი აქ უკვე აღარ დგანან. არა, აქა-იქ მაინც არიან. მოულოდნე. ეს კონკრეტულად ერთი შესახვევი. აქ უკვე რავი დაცვა აღარ ყავს. აქა-იქ რამოდენიმე მანქანა და შეიძლება კუთხეებში 1-2 სიდგეს რა ქვია მაგას დამოვიწყდა. ფორმიანი აქ 2 მანქანაა ხო. მაგამდე კიდე 1. აქეთ მოდის ნელ-ნელა, მაგრამ ბლომად ხალხ. ვინც იქ იყო, იმის ნაწილი, აქედან ნაწილი მეორე მხრიდან. იდგანან ძალიან ბევრი ისე, რა. ესენი ხარავენ რა, ვინც წინ მიდის. Policja!
არსად სამართალი არ იქნება სამართალი არ იქნება მშვიდობა არ იქნება სამართალი არ იქნება მშვიდობა არ იქნება სამართალი არ იქნება მშვიდობა გეშინოდეს ხალხის ძალი მოხრის ხალხის ქარიშხალი გეშინოდეს ხალხის ძალი მოხრის ხალხის ქარიშხალი გეშინოდეს ხალხის ძალი მოხრის ხალხის ქარიშხალი თავისუფლება დღეს თავისუფლება დღეს თავისუფლება დღეს ზის დიქტატურა ზის ავტორიტარიზმი ზის ოლიგარქია ზის პროპაგანდა ზის ოლიგარქია რაღაც გაუმებრობა არის. მეგონი მოგვარდაობა. არა. ნაბოზარი დედამონთან იზრდება. ვისაგინებ. აზრზე არ ხდება. იმათ ისინი ჩამოგვჩნენ სახელმწიფო დაცვა, ასე ვთქვათ, რომელიც არ აღჭირდება ისედაც. მგონი მოგცეს უფლება გადავკეტოთ გზა თუ რა ხდება. სრულად ვიაროთ მთელ გზაზე თუ რავი ვერ ხდები. რატო დატოვეს? დაიღალნენ თუ რავი, მე 18 კილომეტრი ვიარე, იქამდე მისასვლელა და მაინც უკან მივდივარ, როდესაც სპორტსმენი და გაწვრთნილი არ ვარ. რამეზე და ვინმეზე და რამენაირად და რა ვიცი, არ ვიცი რა ხდება. არ ვინდა მოგვივიდეს ჯარიმები. არაფერი არ არის გამორიცხული ამ ნაბიჯრებისგან. საერთოდ თვითონ მოგცეს ალბათ ნება რომ თუ გინდათ იარეთ სრულად, მაგრამ მეორე დღე იქნება თუ ერთი კვირა იქნება თუ რაღაცა. არაფერია გამორიცხული. რავი, ისეთი დონის ნაბიჯრები არიან. ყოველთვის რაღაცას გაგიჩალიჩებენ. ყვილით, არა ადამიანობით, მამაძაღლობით. არ ვიცი. ხალხმა გადაწყვიტა იმ ფორმიანებს შეუთანხმდნენ, როგორ ანაირად არ ვიცი. შეიძლება სისულელესაც ხომდი. შეიძლება არავინ არაფერი არ უთხრა. ისედაც ყველაფერი მისახვედრი იყო, რომ უნდა გადაგვეკეტა. არ ვიცი, აზრზე არ ვარ.
ევროკავშირის ნატოს და საქართველოს დროშა. Bravo. დაკავებებს იწყებენ. რეალურად იმდენი ვართ, რომ ტროტუარზე ვერ ვეტევით და ანუ არახელოვნურად არამედ მოკლედ რა ვერ ვაზროვნებ. მე თუ გავქაჩე რუსთაველამდე 35 კილომეტრი მექნება გავივი. ხო და ალბათ დაჭერას დაიწყებენ არა ადამიანები. გამოგწიეს მაგრამ აქეთკენ და ამის დაგვეცნენ ყველას. არა, მის სპეციალურად. უამრავი არიან. ძალადი ნაბიჯრები. როგორც დადგინდა სამი ადამიანი გაიტაცეს ნაბიჯრებმა. რავი რომ მივალთ რუსთაველზე ან სადმე გზაში კიდე ჩავერთვეთ ალბათ. უამრავია გადაასწორებს. ეს დავთით ვინც უერთდებით რუსთაველს, იქ კიდე ბლომადაა წინ, არ მეგონა. დროშა ფრიალებს. ძალიან მაგარი ის არის, რომ იმათი კორდონი არ გვაცილებს. თავისუფლად დავდივართ ქუჩაში. რუსთაველის გადაკვეტვა შენარჩუნდა აქამდე. ხო და არავინ არ წასულა, ნუ შეიძლება ზოგი, მაგრამ გადაკეტილია, არ არის დაცლილი, როგორც ამ დროს არის ხოლმე. და უერთდებით ჩვენ ძალიან მაგარი სიხარულით, იმიტომ რომ მაგრა დასწორებს. Rakis bro. Agaklo kudino. Kargi bro. მადლობა რომ დაგველოდეთ. მადლობა რომ დაგველოდეთ. რა მოხდა? ეს არის. არ გადავიდე. მადლობა რომ დაგველოდეთ.
მადლობა რომ დაგველოდეთ. ზოგი გამოგვაკლდა სამწუხაროდ გზაში. დაიჭირეს ნაბიჭრები. ხო, მაგარი ხალხია. ეგარი. ოი და მავიწყდა მე თქვა. მოვედი აქ, ჩამეთვალა 35 კილომეტრი, მე თვითონ შოქში ვარ. ამდენი არასდროს არ მივლია. რა ვიცი, მაგრა დასწორებს. ჩვენ ფეხი. კონკრეტულად მე აი სასამართლოს რო გადაუხვიეთ სასამართლოში წავიდე და ცოტა ორგანიზებულად არ ვიყავ. კი მე საერთოდ არ ვარ სპორტული ადამიანი არანაირად. და რო ვერ გამოყვან. ნახეთ, ეგ არა მე საერთოდ ბევრად უფრო მეტი, მე 35 კილომეტრი მაქვს გავლილი. ის რო არის, რა ქვია, მატარებელი, რა ქვია, სადგურიც მოედანი. იქიდან ფეხით მივედი. და ახლა იქიდან მოვდივარ. მოვდივართ რაღა და მოვედით უკვე, უნდა ვიზეიმოთ. მოვდივართ, ღმერთო დაგვაყენეთ. დაე. რუსთავიდან ვარ როდანი. და 27 დღიდან 19 დღე უფასოდ დავდივარ კაპიტი არ არის. მაგრამ ანუ ვიცი რომ აქ უნდა ვიყო და ვაი რა. იდეა, განვითარება, წინსვლა და თავისუფლება, ასევე სამართლიანობა. მაგარი იყო დედიკო ყველა საკუთარ ყველა კაცო. რავი, 2:09 მაქსიმუმ გაჩერდეს ვინმე. ო და რავი. ვიშლებით ჩვენი ვენებით. რო ხვალე ისევ რაღა ხვალე დღეს დავდგეთ ისევ. 2024 ჯუჯების სტუდია. რუსთავ. Fuck the system. შენ მირთხავ მე ვდგავარ ვიფც შენ გუდავ მე ვდგავარ ვიფც შენ მესვრი მე ვდგავარ ვიფც ვდგავარ დავანგრიოთ სისტემები თავისუფლებს გინდა და საღებავი კედლები და გამოფენა ქუჩაში